თავიდან უბრალოდ რომ მეკვა თქვენზე, ანუ რატომ გადაწყვეტეთ რომ გაინტერესებდათ კოსმოლოგიის და ნაწილაკების და აი ამ სფეროს შესწავლით? აი თავიდან თქვა გადაწყვეტეთ რომ ამ სფეროს უნდა გაყოლოდით. რამ და გაინტერესებს და რატომ გადაწყვეტეთ რომ ეს უნდა შეგესწავლოთ და შეძლებით ამას? იმიტომ რომ საინტერესოა. რა თქვენ როგორც ცდილობთ ახლა ინტერესს ადამიანი არ ირჩევს. ინტერესი მოდის საიდანაც და ზოგს ერთი რაღაც აინტერესებს, ზოგს სხვა რაღაც. მე მაინტერესებს ფუნდამენტური მეცნიერება. კერძოდ ფიზიკა, იმიტომ ჩემი დარგი ფიზიკა. ეს საერთოდ ყველა მეცნიერება მაინტერესებს, მაგრამ ჩემი დარგი უშუალოდ ფიზიკა. კოსმოლოგია არის ერთ-ერთი განხრა ფიზიკის. საერთოდ ჩემი სპეციალობა არის ელემენტარული ნაწილაკების ფიზიკა და კოსმოლოგია. საერთოდ მეცნიერების ყველა განხრა ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ მეცნიერება საერთოდ პასუხს გვაძლევს ჩვენ რაღაცნაირად ჩვენ არსებობაზე და იმ სამყაროზე, რომელშიც ჩვენ ვარსებობთ და მეცნიერების ფუნდამენტური მეცნიერების მიზანი არის იმ კითხვებზე პასუხის გაცემა, რაც ყოველთვის აღელვებდა კაცობრიობას და აუცილებელი არ არის ადამიანის მეცნიერე იყოს, რომ აღელვებდეს ამ კითხვებს. სწორედ კოსმოლოგია შედარებით ახალი დარგია. ხო, ანუ ფიზიკის. მითუმეტეს თეორიული კოსმოლოგია. მითუმეტეს კოსმოლოგიის ის ნაწილი, რომელიც აი რომელსაც თანდათან უწოდებენ астрофизикас, астрофизикас, ნაწილაკების ფიზიკას და კოსმოლოგიას. ეს დისციპლინა არის ორი დისციპლინის სინთეზი. და ცოტა მიცნაური ინტრა ელემენტარულ ნაწილაკებს ესაუბარი და კოსმოლოგიაზე და ყოველას უჩდება რა კავშირი ერთმანეთთან. ხო, ერთმანეთთან ძალიან პირდაპირ კავშირია და ეს კავშირი რამდენიმე ფაქტორში გამოიხატება. ჯერ ერთი კავშირი ის არის, რომ კოსმოლოგია ეს არის სამყაროს დინამიკა, მეცნიერება სამყაროს დინამიკას, ხო? როგორი იყო სამყარო ადრე, როგორი არის ახლა, როგორი იქნება მომავალში. იმისათვის რომ გავიგოთ სამყარო როგორი იყო ადრე, საჭიროა ვიცოდეთ რა კანონები მოქმედებდა სამყაროში, როდესაც მისი განვითარების ადრეულ ეტაპებზე. მაგრამ სამყაროს განვითარების ადრეულ ეტაპებზე სამყარო იყო ძალიან ცხელი და ძალიან მკვრივი. ანუ მასშტაბები იყო შემცირებული. შესაბამისად, ის კანონები, რომლებიც მოქმედებს ელემენტარულ ნაწილაკებს შორის, ეს კანონები თამაშობდა გადამწყვეტ როლს სამყაროს ჩამოყალიბებაში იმათ, რაც დღეს აქვს. შესაბამისად, ელემენტარული ნაწილაკების ბუნების გაგების გარეშე შეუძლებელია სამყარო გაიგო და შეუძლებელია კოსმოლოგია შეისწავლა. ამიტომ ძალიან მჭიდრო კანონია. ამას გარდა, კოსმოლოგია არის ასე ვთქვათ ლაბორატორია იმისთვის, რომ ჩვენი იდეები ელემენტარული ნაწილაკების შესახებ შევამოწმოთ. უხეშად რო ვთქვა, სამყარო ეს არის ყველაზე დიდი ამაჩქარებელი, რაც არის. და სამყაროს დაგურებით შეგვიძლია ჩვენი იდეები ამ ელემენტარული ნაწილაკების შესახებ შევამოწმოთ და მივხვდეთ, სწორედ მივდივართ თუ სიგნალში მივდივართ თუ გადავხვიეთ სადღაც თუ რა ხდება. რაღაც ერთ კონსერვატორულია მეცნიერება ახლა, თუნდაც მაგალითად თქვენი მეცნიერება, იმიტომ რომ არის უკვე რაღაც ცნებები, თუნდაც რაღაცაზე დამყარებული შეხედულება, ამას სწავლობს ყველა სკოლაში და ამჟამად და ძართულია რომ ახალი აღმოაჩინო, თქვა დაამტკიცოთ, გამოხვიდე ახალი ინიციატივა, მითუმეტეს როცა იწყება ყველაფერს. და როგორ დაიმკვიდრეთ მარტივად თავი თუ ეს რო გაიხსნათ? მეცნიერება ერთდროულად არის კონსერვატორი, მაგრამ ამავე დროს არის ძალიან დინამიური. მეცნიერების კონსერვატულობა ძალიან განსხვავდება სხვა დისციპლინების კონსერვატულობისგან. მეცნიერებაში ჩვენ საერთოდ ზოგადად მეცნიერული საზოგადოება ჩვენი კონსერვატიზმი დაფუძნებულია კოლექტიურ ცოდნაზე, რომლის კორექტირებაც მუდმივად ხდება. ჩვენი კონსერვატიზმი არ არის დაფუძნებული დოგმებზე. მაგალითად, ჩვენ არ აქვს კერპები. თავიდან ეს ახალი იდეა იბადება როგორც ამ კონკრეტული ადამიანების იდეა. მაგრამ შემდეგ ეს იდეა გადის შემოწმებას აი ამ კოლექტიური საზოგადოების მიერ, ამ კოლექტიური ტვინის მიერ. ამ შემოწმებას შეიძლება ძალიან დიდი ხანი დაჭირდეს. რა თქმა უნდა, ამას შარეული ფსიქოლოგიური ფაქტორიც,
როდესაც ეს ახალი იდეა რაღაც რევოლუციური აბსოლუტურად და ნუ რაღაც პარადიგმებს ანგრევს ზოგჯერ, ასე შემდეგ, ამასთან შეგუებას რაღაცა დრო ჭირდება. ეს შეიძლება ეს დრო შეიძლება სხვა შეიძლება იყოს 6 თვე, შეიძლება 1 კვირა, შეიძლება იყოს წლები, ასე შემდეგ. მაგრამ ბოლოს ეს კოლექტიური ტვინი აი ამ ახალ იდეას ითვისებს. ამის მერე ეს იდეა უკვე აღარ არის ვიღაცის კერძო აზრი. ეს არის მეცნიერული თეორია. ეს არის მეცნიერული თეორია და აი ამ მომენტში ხდება კონსერვატული. ნუ თანამედროვე სამეცნიერო სისტემა საერთაშორისო. ეს ძალიან ეს მომენტი აქვს, რომ ის ძალიან მოხდილია ამ თვალსაზრისით. და ახალგაზრდებსაც კი ნებისმიერ ფაქტორ ნებისმიერ დონეზე აქ საშუალება, რომ განსაკუთრებით ამ ჩვენ დარგში აქ საშუალება თავის იდეები გახადონ ცნობილ მსოფლიოში. ну, ჩემი გამოსკელებიდან ყოველთვის ის არის, რომ მე ყოველთვის ძალიან ასე ვთქვა, ძალიან ის ну, ახტაცებული ვარ იმით, რასაც იმ მომენტში ვაკეთებ. ყოველთვის. აი მაგალითად დღეს, რასაც დღეს ვფიქრობ და მუშაობ, ეს მიმაჩნია ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ეს სულ ყოველთვის შევა. პირველად როდესაც, რა ვიცი, სად ვიყავი? უნივერსიტეტში დავუშვათ, თქვა, ხო? პირველად რაღაც სემინარზე რაღაცა დავუშვათ და რაღაც დამოვალეს რომ წამეკითხა და როდესაც რაღაცა გავიგე ჩემით, ну, ისიც ჩემთვის იყო ერთ-ერთი. ნებისმიერი პროგრესი არის ყოველთვის მეცნიერისთვის, ეს არის შტაგონების და ენთუზიაზმის წყარო. ეს მეცნიერება და კერძო ფუნდამენტური მეცნიერება. ეს არის შემოქმედებითი საქმეა. და შემოქმედ საქმეების ახსნა ძალიან ძნელია. იმის ახსნა, რატო აკეთებ ამას და არა სხვა რამეს. მაგალითად, აი რა ვიცი, იგივეა რომ ამ ხატვარს მაგალითად გითხოთ, რომ მაგალითად აი რატო ხატავ. Ну, იმიტომ რომ იმას ეხატებ რა. სხვანაირად არ შეგვიძლია. Ну, მეცნიერებიც ესე არის. ესე არის მოწყობილები. ეს პროცესი მათთვის წარმოადგენს აუცილებლობას. და ამ კითხვაზე პასუხისგაცემა რატომ რა თქმა უნდა შეიძლება დაასაბუთო ეს მატერიალური ფაქტორებით. რა თქმა უნდა, იმას ეს ორი სხვადასხვა მომენტია. ჩვენ გვესმის, რომ ის რასაც ჩვენ ვაკეთებ ძალიან მნიშვნელოვანია. არა მარტო ჩვენი ინტერესის დაკმაყოფილებისთვის, არამედ კაცობრიობისთვის. ტექნოლოგიურად და ყველანაირად. გარდა იმისა, რომ ეს არის ცოდნა, რომელიც კაცობრიობის ინტელექტს აღრმავებს და რაღაცა სინათ აფართოებს ამ ჩვენ ჰორიზონტს, კაცობრიობის ჰორიზონტს, ამას გარდა ძალიან დიდი ტექნოლოგიური გამოყენება აქვს, ნებისმიერი ფუნდამენტური მეცნიერება ბოლოს გადადის გამოყენებითში. მაგალითად, ელექტრობარო წარმოიდგინოთ და მაგნეტიზმი მაგალითად, როდესაც ფუნდამენტური მეცნიერება იყო, ხო, მაგრამ დღეს მაგის გარეშე არსებობა შეუძლებელია, ხო? ამიტომ ეს, რა თქმა უნდა, ეს ობიექტური ფაქტორები არსებობს, რომელიც გვეუბნება, რომ ეს ჩვენი სამუშაო ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ ეს ერთი მომენტია, მაგრამ ამას გარდა არის ის შემოქმედებითი პროცესი, რომელიც გვეუბნება, რომ აი ეს ამას რო აკეთებ მოთხოვნილება გაქვს ამის კეთების. ამ ყველაფრის შესწავლა რა შეცვლის ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში? ამის პროგნოზირება ძალიან ძნელია. მე კიდევ რომ როგორც წესი, ნებისმიერ ფუნდამენტური აღმოჩენა ძალიან სწრაფად იმხელა გამოსავალია ტექნოლოგიური, ასე ვთქვათ, მატერიალური, რომ იმ მომენტში ამისი წინასწარმეტყველებაც კი რთულია. Ну, რა ვიცი, ნებისმიერ რომელიც დაგისახელოთ ახლა, მაგალითად ატომური ენერგია, თუ რა ვიცი, და შორს როარ წავიდეთ, აი მაგალითად CERN-ში, ეს დიდი ამაჩქარებელი კოლაიდერი, ხო, რომელიც მსოფლიო მეცნიერების მიღწევა. დაუშვათ, ყველაზე საყოველთაო ცნობილი დარწმუნებული ვარ, თქვენ ყოველდღე ხმარობთ ამას, ეს www. ხო, ეს შეიქმნა CERN-ში. როგორც მოხმარება ფიზიკოსებისთვის. მე ეს CERN-ი უბრალოდ უსასყიდლოდ ფიზიკოსებმა, ასე ვთქვათ, აჩუქეს გაცობრიობას. ესე იგი, ასე ვთქვათ, ამოსავალი, ხო, ასეთი გამოსავალი უამრავია. ამიტომ მაგის პროგნოზირება ხა ძალიან ძნელია. ერთ რამეს გეუბნებით, რომ ყოველთვის არ ყოფილა ფუნდამენტური აღმოჩენა, რომელსაც უდიდესი მნიშვნელობა არ ქონოდეს შემდეგ გაცობრიობას.